მსახიობი თორნიკე გოგრიჭიანი რუსთავი ორის შუა დღის ერთ-ერთი წამყვანი გახდა. მან გადაცემაში პარტნიორობა გვანცა დარასელიას, თიკა ფაცაციას და კიდევ ერთ ახალ წამყვანს სოფიკო ნარჩემაშვილს გაუწია. თორნიკე გოგრიჭიანი მაყურებელს კარგად ახსოვს სერიალიდან ტიფლისი. როგორც თიკა ფაცაციამ აღნიშნა, თორნიკეს პირველივე დღე სხვა შუა დღეში განსხვავებული და ენერგიული იყო. როგორც თიკამ და გვანცამ აღნიშნეს, თორნიკე გოგრიჭიანი მათთან ერთად შუა დღის გადაცემას ყოველ 4 შაბათს წაიყვანს. ქეთა თოფურიას ახალი რჩეული ჰყავს. ეს ლევ ძენგობია, რომლის შესახებაც მან ერთ-ერთ რუსულ ток-შოუში საუბრა. ჩვენ ერთმანეთი მინსკში მის დაბადების დღეზე გავიცანით. ბაიგალის იცნობდა და ჩვენ დაგვპატიჟა. ერთმანეთს საგრიმიოროში შევხვდით. ორი სიტყვა გავუცვალეთ. გარკვეული პერიოდის შემდეგ ერთმანეთს დავეკონტაქტეთ. ყველა დეტალის შესახებ ვერ ვისაუბრებ. როცა მასთან დავიწყე ურთიერთობა, ერთი კვირა 24 საათის განმავლობაში სულ ვლაპარაკობდით. არც მე მეძინა და არც მას. ბევრი საერთო ვიპოვეთ, მათ შორის მუსიკალური გემოვნება და იუმორი. შემდეგ მოსკოვში ჩამოვიდა და ერთმანეთს შევხვდით. პირველივე შეხვედრიდან ყველაფერი აიწყო. ეს ალბათ იყო ერთი ნახვით შეყვარება. საქართველო ნუკა ყარალაშვილმა ახლახან დაბადების დღე აღნიშნა. ის საკუთარ იუბილეზე შესანიშნავად გამოიყურებოდა და დიზაინერ გიორგი ქებურიას შავსა და ვარდისფერ ფერებში გადაწყვეტილი კაბა ეცვა. ნუკამ დაბადების დღე მეუღლისა და ახლო მეგობრების გარემოცვაში გადაიხადა. მის მიერ ფეისბუქ გვერდზე დადებულ ვიდეოში ჩანს, როგორ შეისვა ის მხრებზე მანიკა ასათიანმა. ამ ვიდეომ დიდი მხიარულება გამოიწვია ნუკას მეგობრებს შორის.